Kama ďom et mogi sámeri, čo môj dgulom, a ulep leot rizmi a videoš, a mogi tkej pesiori, a taš čin bec sám džele penatips. Da čo mogo rebo akuára me, da min da videoši gačenot čen sachemi, magaram džel utamašot. Esi ese penatips utamašep, čo mogo rebo, da rac anu romeli gundis sage, romeli motamašet čen šoris sage. Realitan. Penatips. Realitan. Ai Imanu Nadalios. Imanu Nadalios. Ali. Barsa spanija, barsa da ke ene bi. Armi vaseva da mao čem gul so čagarovi. Nje. Penalte bi sage penalte. Kada main se realis pande bi ebi. Kad demina games ga uhar demo da mi deo so na hoda. Zato. Realis pande da imito. Ha, ašo je hoptu na gulši da. Tu realis pande. Magis tkalo bi tol bi čoro vare. Senza tu en main se aras. Vi. Vien da demina games maš tu reali mostu sra. Te basa spande. Aha, ertidan erti, მეორე და არტი. ცოტა მიახლოვები. Ну, მასწავლი, მე ვარ ბავშვებიდან ოპერატორი. ბავშვებიდან იუთუბერი. ვახჩი, ქრისტიანი. აი, ეგრე, არის თუ ეგ დამატება? დაამატე. მაინც ეგ არის თუ? და ითვლება. 1-დან 2-დან 1. ითვლება. 2-დან 2. 2-დან 1. 2. 1. გოლი იყო 3-დან 2. აი აი ნაიქმენ 3-დან 2. მოდი პაპასთან. დავახროთ ეს მომენტი. გოლი იყო? ხო. 4-დან 3 და მე-5. შუშაში ახლა მოგიხსნეს. ვინა ესა? მოგიხსნა, სო მოგიხსნა, ეგ არ ითვლება. ითვლება. აგე წაგართვის. ე, მაყვა. აჰა. დავასტოპებ და დაგიბრუნდებით რა. იბრუნდით მე დაგიბრუნდით მეგობრებო და ეხლა უკვე ვარტყავ მე პენალტს ესე იგი გიგამ გაიტანა 5-დან 3 2 გამაზა 4 5-დან 3 და ეხლა მე ვარტყავ. აი ავიდა კრისტიანო რონალდო. მიდი ბარსას ფაი 1-დან 1. შვენიალურია. რონალდოს არ გაამაზინო რა. 1-დან 1. ო ეხლა ჩემი ტექნიკუ. ტექნიკუ ჩემი ნახეთ ეხლა ჩამოგრევო. ორა გოლი. გენიალური. 2-დან 2. ოპა, აბა, ეხა რონალდოს ტექნიკა. მარცხნივ დაბლა კუთხეში შტანგა. არის ეს გოლი არა? ანუ 3-დან 2. ო, ჩვენზე უნდა ითრობოდეს და შეზე არა? 3-დან 2. ოპა, ისე რონალდო. გოლ. 4-დან 3. და ეხა თუ გავიტან გიგა დამარცხდება და წყალს დალეს. და თუ არ გაიტანე? ფრეა. რონალდო გოლ. ე? ესე იგი ჩამოგარებო გიგა. დავასტოპებ და კუხნაში რომ გადავინაცლებით გადმოვათ. ჩამოგარებო დაგიბრუნდით და ეს არის გიგა მიესალმე. დაარჯევათ. თმა გადაისწორე ბიჭო. და ეს ვარ მე. ლაშა გეიმერი 23 გამომწე. ბიჭო, მე პირველ ვიდეოზე 6 გამომწე მყავს თამოულა ინგლისური. ვისი წყალობით? ისი და ჩემია. ავტომატური და. შენ ქართული გამოწერები გყავს და მე ინგლისელი. იდი. მოდი აჭიქით ჩემ მეგობრებო, ჩვენ სადღეგრძელეს გავაჭი. მაგრამ დავალოცე შეგლემეს, ის გაგვაჩინა შენ მარ. ამ გაგუმარჩეს. დალიე ბიჭო. მე subscribe-ები მოგმატებოდეს რა, მომატებოდეს და აბამ დავალოცე აჭიქით გაგიმარჯვით. არ დაატოლმილო. აუ გაიჩე შენე მიდი. მორჩი? არა. ანახე. ეი, ეუ გადი რა. მიდი ერთ შეშენმა გამოიყენო, შე ვეღარ შეშენა. მორჩი? აი, აჰა, მორჩა გია. მე ჩამაინც, აჰა, ხო. შო. აბა დაასტაპებიჩი. და ეხლა უკვე მეორე ჩემპიონატი. იგი ისევ პენალტებში ღონდ, შემდეგ არის 20 აჯიმანია. და გადმოვინაცვლით ჩემო მეგობრებო და დაგიბრუნდით, მოკლედ გიგამ პირველი რაუნდი წააგო პენალტებში და ეხლა არის უკვე 20 აჯიმანიაზე. პირველი აჯიმანია, ერთი ორი ხელით და მეორე აჯიმანია ცალი ხელით. ხო, ანუ მეორე მესამე რაუნდში ცალი ხელით უნდა გავუტ. აბა რაუნდი მესამე. 2-დან 2. ეს მეორე რაუნდია, მაგრამ ცალი ხელით 5 იყოს მოდი.
ხუთი? ო, 3 და 3. არა, არა. აგება მიწერა სწავლები გადმოუყარე რეაშს. ხო. მოხსნა. 4-დან 3 და მე-5. არა, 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 არა. მოხსენ მე კარე, დეხია, დეხია. ტეხია კი არა, დებეა. მოკლედი, დაგიბრუნდებით, გიგან გაიტანა 5-დან 3. ეხლა ჩემი ჯერია. ნუბივარ. დაგიბრუნდი ჩემო მეგობრებო და ეხლა პენალტებს მე დავარტყავ, გიგამ 5-დან 3 გაიტანა და ნახოთ მე 5-დან რა შეგვიძლია. ეს ვიდეო ჩემახსენეთ უთიბარ. ხო, ეგ პიციან უკვე. წავიდა. აუთხარი? კი. კრისტიანო რონალდო. სკოლეროზიანი ვარ? ვაი. 1-0. 1-0. აი არა, 2-0 იქნება ახლა. კაი. მიდი, აი მაგითი არა და მაგარი იუთუბერი იქნები. გოლ. ერთი თვი არა. აი მაქსიმალით. დავიდა 2-1. ეხლა ჩემი ტექნიკა ისე როგორც წინაზე. არა. პაპა გენაცვალოს არა. გოლ. 3-2. დაჟები. მიღდანები. ეხლა საი დავარტყა. მოდი აქე დავარტყა. 3-2 და აი მას 2. 4-3. და ეხლა თუ გავიტან როგორც წინაზე გიგა დამარცხდება. ნახოთ ჩენი ტექნიკა. არა, არა, ლოც. ჩენი ტექნიკა. ფუი! აი, გენახად, გენაცვალ ტეხია. ეხლა ერთ-ერთ შევარტყავთ. თუ წავაგე. არა, რო წავაგე, ნიჩია. ხო, მაშინ დავასტოპებ ერთ-ერთს დავარტყავთ ეხლა. დაგიბრუნდეთ, დაგიბრუნდეთ, ჩემო მეგობრებო. ეხლა ამჯერად დავარტყავთ ერთ-ერთს. ოპა, რონალდო. არა, არა, არა. Yes! ვერ გაიტანა. მოიცა რა, გაუ. ვერ გაიტანა, ვერ გაიტანა. თუ 5 მაინც. არა, არა, 5 არა, 1. კაი, მოკლედ დაგიბრუნდებით, დაგიბრუნდებით. და სტოპები არ უნდა არ დაუბრუნდები. ეგრე, ბაზარი არ არის. ვიცით ახლა ცოტა რაღაცნაირი ვიდეო გამოდის ცოტა. არა, აუშოს. განაირი. დავაი. შტერი. და რონალდომ გაიტან. ვაი! აი, კარე. არი წლე. მარე დავარტყავ რა მე და მე შენ დაარტყი. ბაბე არა. მე წააც. გავიდა, გავიდა, გავიდა. აც და აც. გოლია, გოლია, გოლ. აუ, გავიტანე. გადამოდი რა. რა ყველაფერში უმართლებს. გავიდა. აუ, მე ეს ტელეფონი. და თუ ვერ გაიტანა გიგა აჯიმანიას გააკეთებს 20 და გიგა სერიოზულად დაჩაგრული იგრძნობს თავს. რონალდო ემზადება და სარწმელად და კვერცხი. კვერცხი გაიტანა. გაიტანა. მაინც ამელსაც დავარტყავ და. მიდი. ანდა და ანდა დავარტყავ. ე, რატო გადმომაგდე? კრისტიანო რონალდო ემზადება პორტუგალიელ და სარწმელად. კრისტიანო რონალდო. აი კარი. აი კარი. სა წაგებულია ჩემო მეგობრებო ლაშავეჭო. კარგი, მე კარე. მე კარე დეხია. დეხია შენი ფანი ვარ. დაიძაბა სიტუაცია. მე არ ვარ დეხია. აც და და გოლი. გოლი ყო? ხო. გადმოდი. კარგი. აბა გადავინაცვლოთ კუხნაში. გუნდით მეგობრებო. დაგიბრუნდით. მანამდე არ იყო ჩერთული. ეხლა უკვე უნდა გავაკეთო მე 20 აჯიმანი, არ გან. ვიდეო გამომეთო. გაიწეკი ცოტაე. არ შემოგიძრო იქ. დაშონებები ხო ჩი? არა, ბრატ. შავდაიშვენეთი. ო, მე რა, ეგ წყალზე არის. ვარ გაიგუბდო თო. იქიდან იქ და მიყურე. მიდი. მიდი. ერთი. ეი, თა ფეხზე უნდა მაკოცო. დადი. 3. 4. 5. 6. შეგეხუტნი რა. 9. 10. დავა. 1. ჩო მეგობრებო, ლაშას თეთრი ის მაიკა აჩია ტრაკი არ გეგოდოთ. აქი და ტრაკი ჩანდა. შედი. ცოტა ემოცია გამოხადე. 20 უნდა გაგეკეთებინა. ო, ოჯერათი გავაკეთე. ოჯერათი. ჩო მეგობრებო, დაიწყოთ თუ მესამე რაუნდი. მოდი, მესამე რაუნდი ცხელწყალზე. სამი რაუნდიც დაიწყება მალე და და არტყავს პირველი ჩვენი წაგებული, პაიც პატივიშცეთ. აი, რონალდო არტყავს ისევ. უ, რონალდო და 1-1. დამაშრუა ნატანში. შვენერია, ჩვენი ტექნიკას მიმართოთ ეხლა. ანიმატო. პირლო, ფუი!
აუ პილო მაგარია. ორიდან კაი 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 კაი. მაშინ მიმართოთ მესის ხერხს. შტანგა გოლი ჩვენი ალურია. 3-დან 2. აი ხა საით. მოდი ისე იქით 3-დან 2 4-დან 3. დებილი შე. 4-დან 3 და მე 5. ვა, ათი წუთი გაძლო, უეჭვი, ჩემ ტელეფონმა უყურა. 5-დან 3 და 10 წუთი არა ჩდოს. 5-დან 4. ვა, ბჭაკი. 5-დან ტელეფონი მაინც შესაძ ჯობია, ბრატო. 4. ჯობია, რა, შენი 5 წუთი ჩოძლებს და ჩემი 10 წუთი. 10 წუთი ძლებს ჩემი. 5-დან 4, მიდი. უი, არ დამჭედია. აბა შტოპიადი თუ ყავა. არ შემარცხინო. 10 და ეს ტოპიატი დოდაჩი. ხა 1-დან 1, მე 5-დან 4 გავიტანე, ანუ 1 გამაძე. აი ხა ტოპიატი იქნება. რამე, რანაიმე კარიატო. უკვე 2-დან 2 ტოპიატი იქნება. იმედია გამაძას კი, აი ხა შუაში ვარტყავ სულ. აა გამაძა 3-დან 2 მე 4-ის დარტყმას შეასრულებს. კარსა ბიჭში. მე 4-დან 3. შუაში არ ვარტყავ და ეხლა თუ ეხა უყურე 9-იანი. ეხა თუ ვერ გაიტანგოს გიგა წააგებ. 9 წასდავს. ე, ესე შეწააგე? არა. 1-1 მაშინ ბარიღამ ეცეც დავარტყავ. აჰა, მედი. გამაზა, გამაზა. შე გაგმაზა. Yes, yes, yes. რაო გიგი, ეხა 9 წასდავლე, მაგრამ არ დაგემშვიდობებით რა. რა, არა, 3 რაუნდი იყოს რა. აუ, კაი რა. კაი, მიდი ხა, ჩემი ის რა, სტილი რა. მე რა ცალი ხელითაც და დავა. ჩემი სტილი. დახია. ის. მე რა ცალი ხელითაც და დავამშვიდობოთ, ხო? კაი, მაგარი. წადი ხა, გადი. ანა ბოჯო. ენა, აი ესეთი კომპიუტერი აქვს ამაიმოსე. სუმუსუნგი აქვს. გამომართი ტელეფონი. რა მოგართმევ, აბა, აგებული. ცხელია, ვსე იცოდე. ცხელი? ხა მარტოები დავჩი სახლში რა და სახლი ცოტა თუ სახლი ცოტა თუ არის დაულაგებელი არ დაგიკვირდით რა ბიჭო იმონას დაუძახოთ რა შენ მონას დაუძახო მე ჩემ აუ გაჩხედეს რა უხუცი მოდი რა შეიძლება ის მე ამიჩი და დამიშვიდა ეიჭირე ბიჭო რო არისო გამოწია შუაში, papa. ა, შუაში? ჰე, მე გვეძევწევდი. ბიჭო, დაგჭრი მაგდანით, ეხა გვეძევდეს. ა! მოდი ახლა გაგიყავე. აჰა, რა უნდა გათავა? გათავა? მე შენგან თბილი წყალი მეკადარება. უხუ, რა თბილია. უხ, შეგეხუტნი რა. როგორ პატივსცემს თუ მას? ე. ბოდიშ ტელეფონი YouTube-ში გაგმაძებს YouTube-ში ხეს უკუმა გამოსიებოდა უკუმა დავიჭერე აი და მიდი გემრიელია ძალიან შესენება გამოიყენა ერთ და ეხა ე რატო ხშე მითხა გემრიელია ისე და კი მეთქი მიდი მიდი ეხა ერთ შესენება გამოიყენა და მიდი ბოდიში ცივი იყო აი ეხლა მოდი კიდე ერთი რაუნდი მოდი ხა ერთი რაუნდი ოღონ ცალი ხელი თარჯიმანიაზე აჰა წაგებული ხარ და ეხლა მე დავარტყავ წაგებულს დაუთმე გადმოდგათ ეხლა რა ცალი ხელი იქ ხო ცალი ხელი 10 აჯმანია მე რო ვერ გავაკეთებ ეხლა გააკეთებ რა ვერ გავაკეთებ გააკეთებ მე რამის მოვფიქრებ რა მაშინ ფუფლას დაგიძახე გააკეთე 1-დან 0 ისე YouTube-ში შეცხები ლაშა აი 1-დან 0 შეცვიდა თბილი წყალი დაგალევინე და რა ეხა უკვე დიკა დავაკვირდი დახმოდან დიკას დიკა გომიდა მას 2-დან 0 ა ეხო ამას დედას კიფცე თავში გავატყავ ხა თუ მოხდა ვიცი დაუმიზნო ხა კარგად გილას ე, იქა ჩადის. ეგ შუალედზე უნდა გააჩერო, მაგრამ არ ჩერდება. 2-დან 2 რა გიხარია? აჰა, კაი. 3-დან 1 0, არა. ხო, 3-დან 1 1 1. 3-დან 1. 4-დან ფიქრობ 1 ისევ. შეიძლება ჩემი ცოდა.
ოთხიდან ორი მე რა ჩამეგობრებო 25 მალცაკს ჩემ ძმას დაბადების დღე და ისა როცა იმასში ზავთ რა დაბადების დღეს და ქეიფს და იმას მოვჩებით მე დაბლათაც გადავიღოთ ა ლოგი ხო ან რამე კაი ბაზარიანო ძალიან ბევრი ლოგები იქნება უკეთ ეგეთ ჩემს ვახსი აიტუთი მაგრამ აჰა 5-დან 2 გაიტანე სიცხვილი და თავის მოჭრა და დაგიბრუნდე და დაბრუნდი ჩემო მეგობრებო და მინდა რაღაცა გითხრათ ჩემი ძმის არხი აღწერაში მარტო თი რაღაცა ვიდეო უდეს რა გუას არხი თუ გუკა ხო გუკას არხი უწერია კადა დაეხმარე რა შენ პატარა ძმა ხარ მაინც და უფრო ჭკვიანი ხარ ესე იგი ხო ეხა და იმას რა ქვია ლაშას არხი წერაში იქნება დევნა გეიმსის არხი წერაში იქნება და ჩემი არხი წერაში იქნება შენი ახ როგორ იქნება შენ ახს ხო შემოვლინდა მა რა ქნა ვისი არხი დავდე კიდე შემი გუგასი ანუ შენი ძმის და დევნა გეიმსის ძალიან დიდ მადლობას მოხდი დევნას რა აი დიდია დევნას რა არაფერ წავიდა რონალდუ, გიან გაიტანა 5-დან 2. აა შენ მოგეცო ჩემზე. ცალი ხელი 10 აჯიმანია. რატო? შენ რა იძახდი და შეიმას მე ვერ გავაკეთებო. ისე რა ზიაქს, მე გავაკეთე ბიჭო, ჯიუდოზე დავდივარ ბიჭო. რა შეგონია რა? მე ჩავლია რა. 10 აჯიმანიას მაკეთებ ცალი ხელი. მე 2 გავაკეთე. 5. ვაიმე, გონი წავაგე. ძალიან კაი. წავაგე. Yes, მიდი ხე კარ. არა. მოიცა. შენ 5-დან 2 გაიტანე. ხო, შენ? მე რა ეხლა მესამე გავმაზე მე? ხო. მე რა ეხლა ეს 2 თუ არ გავმაზე? არა, ვარ წავგებული. არა. ჩემ ტაგრინკას მიმართო არა. კი. რონალდო გოლ. კაი, შენი ალურია. რა და მოდი რა გააკეთე. რატონა გავაკეთო? ა, ნუ უნდა გავაკეთო. არა, რატონა გააკეთო შენ? მა? ჯერ აი ხე თუ გავმაზე მე გავაკეთე. ვა, 7 გოლ, გოლ. 17 წუთია რაც შედავსებთ. აა მე მაგრობა. მოდი ახლა ისოფრია და მოდი ისე ბარემ დავარტყავ ისევ არა. დაარტყე და ბარი ღმა. ხო, გთხოვდი ხე გადახდი. გორძე გადახდი. ეგრე ყოჩა. ე, სტოპი ატი იყო. მე გადავიღებ და თან მე დავარტყ. მე რიზა. რიზა რო ხნა. მიდი. დაარტყე. ა ხო გეუნე მე რიზა მეთქი. აცილა. ფუი! აუჩილე? არა, აიდანე. მაშინაც დავარტყა. გამომართი რა შეიძლება ჩემი ტელეფონი. შენ ჩემი ტელეფონია, ბიჭო. ჩემი ტელეფონია და შენი ტელეფონი 5 წუთი შეცელე. რა, გამალე. წავედით რა. მოიცე, მე თუ გავიტანე, მე რა უნდა წავედი. მიდი ფეხზე ვიდგები წინასე. აა, ბარემ გაემზადა გიგა რა. აა, მიდი, გაემზადა გიგა. ჰე, ბარი ხამ გაიტანე რა. სად დავა? ამ ოხაში თუ შენ გა. სამზარეულოს მანდარჩენ სამეფო. აი, ხაშენისა, ჩემი საქმე ყოველ გამოვაჩინე. და უცნობია. დავაი. ოჰ, ბიჭო, ფეხებზე დამაბიჯა, მიდი. დავა, მля, დედე. ერთი. ორი. უი, მე ოთხი. კაი, არა უშო, მიდი. ხუთი. ტრაკი ჩაძიე, ბიჭო. ერთი ხელი დახმარება შეგიძლია. არა. ო, თორე ყველაფერს უფთად გააკეთე. შენ ბიჭო, აქ თოლებში იყოლები და გადოი. ხრა და უიმე. უი. ათი. გააკეთა. არა, ვაი, ამ გაკეთებული. კონი ვიდეო უკვე 19 წუთია ვიღებთ და მოდი ჩემო მეგობრებო დღეს ჩვენ ამ დეგენსირებები თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო და ლაიქი და კომენტარი და გამოიწეთ ჩვენი არხი და გავწყვეთ ლინკი აქ წინაშია. დემნა გამისი ჩემი ძმის და დემნის. ე, ვიჩი ხარ. კაი, გამომართვენე და მერე დავთხოვ. კაი, ჩამაგრავა დაგემშტობები და არ დაგავიწყდეთ ლინკში არსებული ანუ ლინკებში რაც არის არხები, იმ არხების გამოწერა. მოკლედ ნახვამდის. ჩაუ. ჩაურა ირაკლი მე ხარ? კი. კაი, კარგად ჩამაგრავა. ჩაუ კაკა კოლაკა. კარგად. და ასტო